Sădarismul care se bulea băbii. Arva pirept, bolom de ce au copii da vam chef titlul mat măvne blubazat chus. Președintei procuratura și dai bares. Turme procuratura semgane lodebam și se bulea băbii. Me și se vizodirum să-i tot eritipsebol. Usaputul obral de băbi tu gac al băbi spac de băbi. Mi-am mers arugin să-i tot șoșu gamut zimă de amis pola pe sau cum le-ați echteba. Eritip te sicneba, ice bule băbi, zganet gure băbi, smet steloba. Bideni, Boreli, Cesco, generalului procuratura Mothona, sacama opileps de gamut zimă si treps. Arcione bivo, sruliat, samartiani, tauisuvali, concurentule, subta, tak i na gaum dinare, arătări problema, ratunda, procese bischia obasta na gaușerebi, tarseus. Brusel de Tbilisi, Boreli, Belgia și Herchinski, Sakartveloși. Sakartvelos, Helisuplebas, Tavazobdum, Kapio Gzaz, Eurokaushiris, Kenmimaval Gzaz, Helahali, Chartulobistus. Eurokaushiris, Gapartovis, Angarishi, Atkwa Anaze. Armutkaneli, Angarishi, Kidavert, Haldadus, Nasturdevarum, Sakartvelo, Sva candidat, Kwekneptanertat, Aris, Eurokaushiris, Gapartovis, Politikis, Kanu, Opeli, Nazili. Rait, Kwa Sakartveloze, Daraushiris, Helsgats, Euriane, Bismola, Paragebis, Datskebas. Ყველაზე დიდი ჰიდროელექტროსადგური საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ. Ჩვენ შეგვიძლია არა მხოლოდ გავაორმაგო ჩვენი დადგმული სიმძლავრე, არამედ მართლაც 10000 მეგავატამდე დადგმული სიმძლავრე ქონდეს საქართველოში. კიდევ ერთი ნაბიჯი ენერგო დამოუკიდებლობისკენ. ეს არის დიდი გამარჯობა არა მხოლოდ დარგის, არამედ მთელი ქვეყნის. ხობი 2. რამდენი მილიონ კილოვატ-საათი დაემატა საქართველოს ელექტროსისტემას. ეთერშია კურიერი 9:00-ზე. Natia Lazashviltan da David Kakuliastan ertat. Când ucurat curier scrasa de dresot de 10 octombrie, ghiuabi dres mtawar temeps da maulenep sagam și dobisa. Sagam și dobisa. Joe Biden și Joseph Borrell da centralul საარჩევნო comisia მოთხოვნა დაკმაყოფილებულია generalului procuratura გამოძიება სიწყებს. Საქართველოს პრეზიდენტის აქტიურობამ შედეგი გამოიღო. Პირველი პროკურატურის კითხვებს სალომე ზურაბიშვილმა უნდა უპასუხოს, თუმცა ის სხვა ქვეყნის მთავარ საგამოძიებო უწყებაში მისვლას არ აპირებს. Რა მტკიცებულებები აქვს პრეზიდენტს, რომელიც ყველა საერთაშორისო პლატფორმაზე საქართველოში ჩატარებული არჩევნების გაყალბებაზე საუბრობს და ახლავს თუ არა კონკრეტული ფაქტები თან იმ ბრალდებებს, რომლებიც ქვეყანას რეპუტაციულ ზიანს Salome Zurabishvili ambobs rom aqs da tvalsachinoebistvis svaresva televiziidan aghebul kadrebs khelakhla asajaroebs prezidenti mskavs pravdebebshi marto arari samitom qvela im pirs romlebits gaqalbebaze saubroben da archonebs ara legitimurat atskhareben gamozebistvis konkretuli mtkitsebulebebis dadeba moudzebs prestizhis sakme ase afasebs kartuli otsneba daqebul gamozebas khelisupleba atskhareps rom qvela pravdebas bolomde chaqveba da bolomde gamoizieps sheizleboda tu ara kveqanashi 300000 khmis gaqalbeba inchaidina sakartvelo სისხლის სამართლის კოდექსის 164 მუხლით გათვალისწინებული დანაშაული პროკურატურა იკვლევს, ბრალდებლები კი გამოძიებას ან თანამშრომლობას არ აპირებენ. ლელა ჯავახიშვილი გვიყვება, რა საერთაშორისო გამოხმაურებები უძღოდა წინ საქართველოში გამოძიების დაწყებას. Გამოძიების დაწყებას წინ უძღოდა მოწოდებები ბრიუსელიდან და ვაშინგტონიდან. Ბოლოს იყო ჯო ბაიდენის განცხადება, რომელიც თეთრმა სახლმა გაავრცელა და რომლის მიხედვითაც შტატების პრეზიდენტმა საქართველოს მთავრობას მოუწოდა გამჭვირვალე გამოძიების ჩატარებისკენ და დაუყოვნებლივი დიალოგის დაწყებისკენ საქართველოში არსებულ პოლიტიკურ ძალებთან. Შეერთებული შტატები დიდი ხანია დგას ქართველი ხალხის გვერდით და მხარს უჭერს საქართველოს სუვერენიტეტს, ტერიტორიულ მთლიანობას და ევროატლანტიკურ მისწრაფებებს. Სწორედ ამიტომ ღრმად შეშფოთებული ვარ ქვეყანაში ბოლო დროს დემოკრატიის უკუსვლით, მათ შორის რუსული კანონების მსგავსი კანონმდებლობის მიღებით, რომელიც ზღუდავს ფუნდამენტურ თავისუფლებებს და ამცირებს დამოუკიდებელი სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციების სივრცეს. Საქართველოში 26 ოქტომბერს ჩატარებული საპარლამენტო არჩევნები ადმინისტრაციული რესურსების ბოროტად გამოყენების მრავალი ფაქტის, ასევე ამომრჩეველთა დაშინებისა და იძულების გამო დაზიანდა. საქართველოს მოქალაქეებს აქვთ უფლება მშვიდობიანად გამოხატონ საკუთარი მოსაზრებები ამ არჩევნების ჩატარებასთან დაკავშირებით, რომელიც დამოუკიდებელმა საერთაშორისო და ადგილობრივმა დამკვირვებლებმა არ მიიჩნიეს თავისუფალ და სამართლიან არჩევნებად. ჩვენ მოუწოდებთ საქართველოს მთავრობას გამჭვირვალედ გამოიძიოს ყველა საარჩევნო დარღვევა, გაუქმოს ისეთი კანონები, როგორიცაა უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონი, რომელიც ზღუდავს შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლებას. Დაიწყოს დაუყოვნებელი ინკლუზიური დიალოგი საქართველოს ყველა პოლიტიკურ ძალასთან არჩევნების სამართლიანობის აღსადგენად. Ჩვენ მოუწოდებთ ყველა მხარეს მკაცრად დაიცვან კანონის უზენაესობა და ფუნდამენტური თავისუფლებები, რაც რჩება საქართველოს ევროატლანტიკური მომავლის საფუძვლად.
Manamde iqo Evrokavshiris umaglesi tsarmomadgenlis mozodeba gamchirvale gamoziebis daqebis misni Josep Borrellma ganatskhada rom sakartvelos tsentraluba saarchovno komisiam da shesabamisma organoebma unda gamoizonis dargoebi roblebits saartashoriso darqrobleba gamuavlines rogort saarchovno kampaniis dros isi archevnebis dges. Partnerebis mozodebebis shemdeg da Ceskos mimartvis saputzvelze gamozieba daqebulia dabarebulia prezidentits tumtsa arts Salome Zurabishvili da arts opozitsia gamoziebastan tanapshomlobas arapirebs. Borrellis განცხადება იყო და Bidenis განცხადება იყო. Ორივე მათგანი მოგვიწოდებდა და გამოძიებისკენ. Გუშინ Ceskom მიმართა პროკურატურას, დღეს Ceskos განცხადების საფუძველზე დაიწყო პროკურატურამ გამოძიება. Აი თქვენ წარმოვიდგინეთ პასუხისმგებლობის დონე სახელმწიფოსი. Თქვენ მე მაბრალებ დანაშაულს. Procuratura თქვენ არ მიდიხართ. Მე მივდივარ პროკურატურაში ერთი გამოიძიეთ, რამე ჩავიდინეთ. Ბრიუსელიდან ვაშინგტონიდან მოწოდებების შემდეგ და Ceskos მიმართვის საფუძველზე პროკურატურამ გამოძიება არჩევნების სავარაუდო გაყალბების ფაქტზე დაიწყო. Უწყება პრეზიდენტის ცალკეული პოლიტიკური პარტიებისა და სადამკვირვებლო მისიების წარმომადგენლების მიერ გაჟღერებულ ინფორმაციას შეისწავლის. Გამოკითხავს ყველა პირს, რომელიც სავარაუდო დანაშაულებრივ ფაქტებზე საუბრობს. Ქართული ოცნების აღმასრულებელმა მდივანმა დღეს პარტიის ოფისში გამართულ ბრიფინგზე ფრცლად ისაუბრა ოპონენტები ბრალდებებზე, რომელიც მისივე განმარტებით არა ფაქტებს, არამედ მიზანმიმართულ დეზინფორმაციას ეფუძნება, რაც მარტივად დასტურდება. Მართულ გუნდში მიაჩნიათ, რომ სწორედ გამოძიების შედეგად გაირკვევა რეალურად აქვს თუ არა ოპოზიციას კონკრეტული მტკიცებულებები. Რას ითხუებიან და რა უბინძურეს მანიპულაციასთან გვაქვს საქმე? Მაგალითად, აქვეყნებენ რამდენიმე დასახლების მონაცემს და ამბობენ, როგორ ხდება ასე, რომ საქსტატის მონაცემებით ნაკლები ადამიანი ცხოვრობს, ვიდრე არჩევნებში იღებს მონაწილეობას. Საქსტატის მონაცემები შეესაბამება მაცხოვრებელი ადგილზე მყოფი ადამიანების რაოდენობას. Მასში არ შედის არც ემიგრანტი, არც სხვა ქალაქში თუ სოფელში მცხოვრები ადამიანი. Და ამასთან დაკავშირებით მანიპულაცია არის უმძიმესი შეურაცხყოფა ქართული საზოგადოების. Ისინი ამბობენ, რომ 300,000 ადამიანი საერთოდ არ არსებობს ასეთი, უბრალოდ ესეთი ხმები გაჩნდა ფურცელზე. Ანუ აქტივობა მათი ლოგიკით ნაცვლად 2 მილიონ დაახლოებით 70,000-ისა იყო 1,770,000, რაც არის საშუალოზე დაბალი აქტივობა, ხო? Ანუ რიგები მოგვეჩვენა. Უკვე რამდენიმე ფაქტი გვაქვს, როდესაც ჩვენი მომხრე, ამომრჩეველი მივიდა საარჩევნო უბანზე და არ აღმოჩნდა სიაში. Თუ ხმების მოპარვაზე ლაპარაკობთ, ამასაც ბოლომდე ჩავყვებით. Და ბოლომდე დავადგენთ, ვინ დაარეგისტრირა ეს ხალხი ოპოზიციური პარტიების დამკვირვებლებად. Ჩვენი მომხრეები. Არ ვაპირებთ ის სიბინძურე გავატაროთ, რასაც კადრულობს ორი დღეა ბატონი გიორგი ვაშაძე. Ნაცმოძრაობის ტელევიზიები ატრიალებენ მის მიერ წარმოდგენილ რაღაც ვიდეოს. მათი მტკიცებით, რომ აპარატში ხდება განთავსება ერთი და იმავე პირის მიერ რამდენიმე ბიულეტენის. Აქ ბატონო გიორგი და მის თანამზრახველებსაც მიმართავთ. Ორი ვერსია, სამი ვერ იქნება. Ან საქმე გვაქვს დანაშაულთან, ან მეორე შემთხვევაში გიორგი ვაშაძე იტყუება და საქმე გვაქვს იმ შემთხვევასთან, როდესაც დღის ბოლოს კომისიის წევრი აპარატში ანთავსებს გადასატანი ყუთის რამდენიმე ბიულეტენს, თქვან რომელი უბნიდან არის, რომ ჩვენ შევძლოთ იდენტიფიცირება. Მათ შორის პროკურატურა, რომელმაც უკვე დაიწყო გამოძიება, რაც ძალიან კარგია. სიას გავხსნათ, უბნებს გავხსნათ, ხელახლას გადავთვალოთ, ვნახოთ, გამოვკითხოთ, დავკითხოთ კომისიაში. Კიდაც პროკურატურაში მიბრძანდით. Აი ბოლომდე ჩავყვეთ და ქართველებს უნდა გამოთქვათ, ვაი იმის ბრალი, ვინც მტყვანი აღმოჩნდება აქ. Საერთოდ დასამარდება როგორც პოლიტიკური პარტია ან პოლიტიკოსი. Იმიტომ რომ ჩვენ ხო ვიცით რა გავაკეთეთ და რამდენად მართლები ვართ და რა არ ვიკადრეთ. 300,000 ხმა კი არა, 300 ხმა ნახეთ აბა გაყალბებული. Და ყველა ვაგოთ შესაბამისად პასუხი, ვინ მართავს ამბობდა და ვინ თხოვს. Საგამოძიებო უწყებაში უკვე დაბარებულია პრეზიდენტი, რომელიც არჩევნების შედეგებს არ აღიარებს და გაყალბებაზე საუბრობს. სალომე ზურაბიშვილი გამოკითხვაზე მისვლას არ აპირებს. პროკურატურას პოლიტიკურ ანგარიშწორებაში ადანაშაულებს და ამბობს, რომ მტკიცებულებები საჯაროა და ის საგამოძიებო უწყება თავად უნდა მოიპოვოს. აგერ არის ის კადრები, რომელსაც არ სახსნაჭირდება ან განმარტება პირდაპირ იკითხება თუ რა ხდებოდა და როგორ ჩატარდა 26 ოქტომბრის არჩევნები. მტკიცებულებები ბატონებო,
თურმე პროკურატურა ჩემ განელოდება მტკიცებულებებს. მე ისე ვიცოდი რომ საერთოდ პირიქით იყო. ქვენგან ითხოვს საზოგადოება მყისიერ გამოძიებას და არა ჩემი მტკიცებულებებს. პროკურატურას მე ურჩევდი რომ ჯობს შეუდგეს თავის საქმეს. Da prezidentan politikur angarishzorebas moeshvas. Salome Zurabishvilis barier gadalakhuli 4-ve subyekti srul mkhardajeras utskhadebs. Opozitsia ertis mkhriv amtkitsebs rom gaqalbebis uamrabi mtkitsebuleba aks meores mkhriv ki ambobs rom gamodziebastan aritanamshomlebs. Khelisuflebis oponentebis saertashoriso gamodziebas itkhoven. Argumentat partnyorebis gantskhadebebits mokhart. Miukhedavad imisa rom Joseph Borrellmats da Joe Bidenmats gamodziebis daqebisken soret sakartvelos mtavrobas moutsodes. Თავის დანაშაულს არ გამოიძიებს. Პროკურატურა არის არარა პროკურატურა, რომელიც ასრულებს მხოლოდ პოლიტიკურ დავალებებს. Მე ამას წარუდგენ საერთაშორისო გამოძიებას და ამის ყველაფრის აკუმულაცია ხდება. დღეს სალომე ზურაბიშვილი არის ისეთი ძლიერი, როგორც არასდროს. მას აქვს ხალხის მხარდაჭერა, მას აქვს ჩვენი ოპოზიციური პარტიების სრული მხარდაჭერა. Da, ma s-a spus, udi desi sa ierte și orisom, hardacera. Procuratura, arena iridoba, arecneba, gamudzieva, marcea unebis, unda cea daros, și sa va mi s-a ierte și orisom misiem. Absurd, ce mănânc ele obas, ne pira de taro apere. Rogurski gamudzieva, sta aici, leben, ateulobit sa ciuarze, rad ce mi vitanet, ateulobit, kicebulobaze, rad mi vitanet, rad cum unda mi vald, da ce ne bas mi vcem. Magram arcert, ce smier ga ete vulgans, hadebaze, sadat, zedapirze, aie se gamuvitanet, kicebulebebi. Გამოძიება არ დაუწყია. Opoziția de Salome Zurabishvilis uari martveli gundistvis aghiarebiti chveneba. Kartul otsnebashi atskhadeben rom gamodzieba pirvel rikshi sakhmtsipos interesshia da qvela vins gaqalbebaze saubrit kveqanas reputatsiula daziarebs valdebulia shesabamisi mtkitsebulebebi tsaradginos. Tu ki vinmes raime konkretuli fakti mtkitsebuleba aqs da Salome Zurabishvili gamodioda da saubrobda amasan dakavshirebit shesabamisat mkholot sitqobis brakhabrukhi ro ariqos ketili inebos mivrzandes da tsaradginos konkretuli faktebi is ნებს ყველა პლატფორმას საუბრობს სიცრუეს, საუბრობს სიბინძურეს, ქვეყნის რეპუტაციას აყენებს ზიანს, შესაბამისად ის ვალდებულია წარმოადგინოს ყველა მტკიცებულება, რომელიც დაკავშირებულია ჩვენს არჩევნებთან. ასეთი არჩევნები შეგვიძლია დავითრაბახოთ მსოფლიოს განვითარებულ ქვეყნებში ვერ ტარდება. Arasamtavrobo organizatsiebi ki imubnebis batilat tsnobas itkhoven, sadats kenchiskhris protsesi elektronuli teknologiebit chadarda. Mesame sektoris tsarmomadgenlebi khmis mitsemis farulobis masobriv dargvevaze saubroben. Amboben rom zadarian tkitsebulebebis tsarsadgena, tumsa ikvi atskhadeben rom amis valdebuleba arakt vinaidan informatsia sajaro tsqaroebitats khelmisatsdomia. Chven mimartvebi prokuraturis mimart arnishnavs imashs rom chven dartsqnebulebi vart rom am sakmes gamoizieben strafad efektianat da srulqopilat. Eseti ლოდინი არ გვაქვს სადვართ რომ ივაწოდოთ ის მტკიცებულებები რომელიც გვაქვს თუმცა ამის ვალდებულება ჩვენ არ გვაქვს იქიდან გამომდინარე რომ ეს მასალები ძალიან ბევრი არის ისედაც საჯარო წყაროებში ხადია ეს გამოძიების დაწყება არის არა სამართლებრივი პროცესი არამედ არის აბსოლუტურად პოლიტიკური პროცესი რა თქმა უნდა გამოძიების ფარგლებში თუ კი რაიმე ჩვენს ხელთ იქნება ჩვენ ვალდებულები ვართ ეს ინფორმაცია გადავცეთ საგამოძიებოს სახელმწიფო გუნდის შეფასებით დაწყებული გამოძიება ერთის მხრივ მიანიშნებს რომ ცესკოს დასამალი არაფერი აქვს მეორეს მხრივ კი მიუთითებს სახელმწიფოს პასუხისმგებლობაზე რომელმაც გაითვალისწინა პარტნიორების მოწოდებები მართლ გუნდში ამბობენ რომ გამოძიების დაწყების მიზნით პროკურატურისთვის ბრალდების ავტორებს უნდა მიემართათ თუმცა მისასალმებელია რომ ეს შუამდგომლობა თავად საარჩევნო ადმინისტრაციამ დააყენა ქართული ოცნების ლიდერები ამბობენ რომ მათთვის პრინციპული საკითხია გაყალბების შესახებ ყველა ბრალდების გამოძიება მოხდეს და საპირისპიროს დადასტურების შემთხვევაში კონკრეტულმა პირებმა პასუხისმგებლობაც აიღონ არჩევნები სრულიად სამართლიანი თავისუფალი კონკურენტული სუფთა და აქედან გამომდინარე არავითარი პრობლემა რა თქმა უნდა პროცესების ღიაობასთან დაკავშირებით არ არსებობს ყველა შეუძლია გადაამოწმოს ყველაფერი ჩვენ ასევე რა თქმა უნდა შეგვიძლია გავითვალისწინოთ დასავლელი პოლიტიკოსების მოწოდებები მათ შორის იყო თქვენ ნახეთ ბორელის მოწოდება გამოძიებასთან დაკავშირებით ბორელის მოწოდება იყო რომ შესაბამის უწყებებს საქართველოში უნდა გამოეძებინათ ყველა შესაბამისი სამართალდარღვევა და ამ კუთხითაც რა თქმა უნდა ეს ინიციატივა არის ძალიან მნიშვნელოვანი გამოძიება წარიმართება და კიდევ ხოლმე გამიმერებ თუ იმეს რაიმე მტკიცებულება აქვს უნდა წარუდგინოს შესაბამის სახელმწიფო უწყებებს თუ რაიმე მტკიცებულება არსებობს თქვენ ხედავთ რომ საჯაროდ ვერავითარი მტკიცებულება მათ ვერ წარადგენეს ახლა მოუწევთ ისლა პროკურატურაში და მტკიცებულების წარდგენა თუ არ მივლენ ეს იქნება მტკიცებულება იმისა
misiuni, alb, canscadeb, sagetebne, narcineptan, atacavșirib. Etili inebos, salome zurabeșului, knebato nebismeris, hotura, imit, kice bulebax, tsarat ginos, tauis tanam deobit, aris, saham zipa politiguri, tanam deobit, spiri. Masaks gansho, bulipasus geloba, masara, supleba, isaobros, zepirat. Ce naruba pirept, ca utarot sulrum, ai trisverum gacirtnen. Agenturul partei, bidat, cu anum, colaperi cargatiho. Chwen, chau khwebit, am temas, mat tkhuileb sarchevnebs gaqalbebis shesakheb bolomde. Ar vapireb, trom gavcherdet, bolomde chau khwebit da vamkhels titoul mat mavneblobas da tkhuls, iseve rogorc es gavaketet da upro metada tskhotashoris 2020 qlis sarchevnebs sats sagamozebo komissia cheikna da erti realuri mtkitsebloba dades, es kino kho, es nanakhi gvak chwen qolas. Upro metat, upro khistat chau khwebit bolomde, ketilinebon ekha mibzadnen. Camuzeba da aici cu procuratura și mi-ți înșoane bebe. El tira ca halbe viski se bule bebe. Tu aris dar hueva, kibatono. Tu da nașa ulia, da aici deba un mucat sarisat, kibatono. Magram, tu i tuheva. Este zgamonș ham deba, da aia mașiva pirat bolom de ceacolas. Ceacolas. Da. Am ceacolas, ședege knebara, cartul s-a zgâlat deba, dar ți-l undeba. Rom, ceani ceacola, ceani ahireba, chiar i-o da martele bivar, da bolom de mi-va cechit. Amaze chiar i-o da paraki. Martele bivar, tam si martelis garda, ce da vam tkicept, rom isini titoeul situasit huebia. Da umzime și urat cu pasacherebe. Tavis, am urcevel spirulic și ta cartul s-a zgodoibă. Hmis mițemis parul obis dar hueva, hmebis arasturat datulan, arcev nebis ședegebis arasturat șegeameva, procuraturam camodzieba am concretul imimartul abit daitho. Utreba și paralel urat mim din are obsal că uli samartal dar hueva bis camodziebat. Arcionebis gamozeba sitkhovs Eurokomisiats dges Brusselma Eurokavshiris gapartoebis angarishi gamoakhveqna sadats sakartvelos klav moutsodeben gadadgas 9 nabiji gatsevrianebis molaparakeba ar gaixneba manam sanam sakartvelos khelisupleba ar shetsulis antidiasalur narativs da arachenebs reformebis progress gapartoebis angarishi romelits 10 kveqanas ekheba saubaria sakartvelos 26 oktobris saparlamento archenebzets Eurokomisia atskhalebs rom damouqidebolma damqvirblema archenebi samartlianat ar gamoatskhades tumsa sapirispirots araferi utkomt Amitom axlam nishlovania Bryusseli axlodan daakvirdes movlenebs. Ras tavazobs Bryusseli Tbilis. Tu ikneba politikuri neba chven tavazobt Eurokavshirisken dabrunebis natel gzas, atsxadebs Joseph Borrelli da im nabijebs sasakhelebs romlebits sakartvelom pirvel rikshi unda gadadgas. Mat choris pirveli gamjiralobisa da ujakhori igirebulebebis kanonebis ukan gatsvela. Es ikneba pirveli signali Bryusselistvis rom Tbilistan urtiertobebis gaumjobeseba daiqos. Amastan gamozebam nateli unda mohpinos ra mashtabis gaqalbebas konda adgili da rogori gavlena moaxtina man shedegebze. Bryusselis shemdeg Tbilisi Borrelis ganzkhadebas Herchinskis ganmartebebi moqva Eurokavshiris elchi tsatskhalebs rom sakartvelos gatsevrianebis protsesi shecherebuli ikneba im dromde sanam sakartvelos mtavrobis kursi ar sheitsvleba. Ra ganzkhadebebi gaketta dges Belgiasa da sakartveloshi Kethi Zantaraia isaubrebs. Eurokavshiris gapartoebastan dakavshirebit momzadebuli angarishi sakmaod vrtseli aris da is sakartvelostan ertad kidev 9 kveqanas ekheba ushualot chven kveqanastan dakavshirebit ki momzadebuli aris azgverdiani shepaseba es aris rogorc dges press konferentsiaze aghinishna Eurokomissiis am shemadgenlobis mkhridan bolo angarishi gapartoebastan dakavshirebit press konferentsiaze dges araertkhel aghinishna is rom sakartvelostan gatsevrianebis Procesii are șecerebuli, da, es procesii ca ixneba mașini rodesați cu ana și asulăbs, ola im recomandațias, da, principiul romelitsa. Aks, Eurokavshirs, dges, Eurokomissiis, maghalchinos nebis, mkhridan, movismine, chepaseba, aseve, 26 oktobris, archevnebtan dakavshirebit, Joseph Borrellma ganatskhada, rom, saertashorisos, sadamkvirobulo organizatsiebis, mkhridan, es archevnebi, ar shepasda, rogorc, samartlian da tavisupal, tumtsa, art sapirispiro, chanatseri gaketebula, oficialur, pirvel, angarishebshi, damoukidebeli, saertashoriso organizatsiebis, mkhridan, rogorc, Joseph Borrelli atskhadebs akhla qvela elodeba imas tu ra shedegs dadebs uqe gamozieba dargovebtan dakavshirebit. George Hashkon dok sakartvelom chaatara saparlamento archevnebis seriozuli sheusabamobebit romlebits unda iknas gamozieebuli da gadatsvetebi gamjirvalet da damoukidebulat. Ar chamovtli qvela sheusabamobas radgan aseti bevria tumsa mnishnolovania rom damoukidebel damqvirobleps ar sheupasebiat es archevnebi rogorc tavisupali da samartliani tumsa sapirispirots araperi utkomt da fiksirebuli sheusabamobebi moitkhovs
analiză de gata chedosta velitrom, șase bămi si pasurus gebeli organul bi sacartoloși amas gămciu rolet ca aketeben, camu idee benmat, chahede tangariș, ikrzeli CIA misa tu rari co cargi amrcevne bze aram xolodar cevne bistres, aramet cine dreepșit, zai kitre tangariși da camu idanet dascuna, țion nachetrom sacartolos xeli suplebam gasuli tu bismanzin zecu cane eurocavșir dașora, dașora mis gire bule bepsa da principeps, țion sangariși armod genilia nate ligza xela xali chartolobistuis, tu sacartolos xemzgan elobism xridan ikneba politicuri neba, țion ktavazot mukapi ugzas eurocavșiris can mimaval gzaze xela xali chartolobistuis, esa utxauri gavlenis gamjuralobis șesaheb canonis gaukneba, romesat negativuri efecti konda aresam taroboda media organizatsiebze, isebe rogorc egretsodebuli, ujakhuri gire bule bepsa șesaheb canonis aradgan eurocavșiris ujakhshi discriminația ara gire bule ba, esikneba konkretuli zalisxmebis pirveli nishnebi sakartolos mtavrobis mkhridan. Brusselში დასრულებული პრესკონფერენციიდან რამდენიმე წუთში თბილისში მედიასთან პირველი შეფასება გააკეთა ამ ანგარიშთან დაკავშირებით ევროკავშირის ელჩმა პაველ ჰერჩინსკის განცხადებით მიღწევები გარკვეული მიმართულებით რა თქმა უნდა ქვეყანას აქვს, თუმცა ეს მიღწევები დაჩრდილა მისივე შეფასებით შემაშფოთებელმა დემოკრატიულმა უკუსლამ, როგორც ევროკავშირის ელჩი აცხადებს, მიმდინარე წლის განმავლობაში არაერთი ქვეყანა წინ გადადგა ნაბიჯი ევროკავშირთან დაახლოების გზაზე, თუმცა ამ შემთხვევაში საქართველომ ეს ვერ შეძლო. Დღევანდელი ანგარიში ბოლო 12 თვის მოვლენების სამართლიან შეფასებას წარმოადგენს. ის მიღწეულ ტექნიკურ წინსვლას აღიარებს. ვისურვებდი, რომ ბევრი ასეთი პოზიტიური მიღწევების შესახებ საუბარი შემეძლოს. სამწუხაროდ მიღწევები დაჩრდილა შემაშფოთებელმა დემოკრატიულმა უკუსლამ. ევროკავშირში გაწევრიანება არის დამსახურებაზე დაფუძნებული დარჩება. ის სრულად დამოკიდებულია თითოეული ქვეყნის მიერ ობიექტურ წინსვლაზე. წელს საქართველო უკან დაიხია, ხოლო სხვა კანდიდატმა ქვეყნებმა წინ წაიწიეს. რამდენიმე მათგანმა გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებებიც გახსნა. საქართველოს კანდიდატის სტატუსი მიენიჭა იმ გაგებით, რომ ცხრა ნაბიჯი გადაიდგმებოდა, რომლებიც ძირითადად კანონის უზენაესობასა და დემოკრატიას ეხება. სამწუხაროდ საკმარისი პოლიტიკური ერთგულება არ ყოფილა საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, რათა საჭირო რეფორმები განეხორციელებინათ. ცხრა ნაბიჯიდან ერთ-ერთი არჩევნების ჩატარება შეეხება. საპარლამენტო არჩევნებზე სერიოზული დარღვევები აღინიშნა, დარღვევები, რომელიც ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნისგან მოსალოდნელ სტანდარტებს არ შეესაბამება. საჭიროა, რომ საერთაშორისო დამკვირვებლების მიერ აღნიშნული გამოძიება სწრაფად, გამჭვირვალედ და დამოუკიდებლად მოხდეს. საერთაშორისო დამკვირვებლებს არ გამოუცხადებიათ, რომ არჩევნები თავისუფალი და სამართლიანი იყო. საპირისპიროც არ უთქვამთ, ამიტომ ეს გამოძიება სწრაფად უნდა ჩატარდეს. საქართველო ევროკავშირის გაფართოების განუყოფელი ნაწილია და ნებისმიერი განცხადება პროცესის შეწყვეტასთან დაკავშირებით საფუძველს მოკლებული არის, ასე აფასებენ თბილისში მართველი პარტიის წარმომადგენლები იმ განცხადებებს, რომელიც გაკეთდა რომ ჯერ ბრიუსელში, შემდეგ კი უკვე თბილისში ევროკავშირის ელჩის მხრიდან. წარმოდგენილი ანგარიშით კიდევ ერთხელ დასტურდება, რომ საქართველო სხვა კანდიდატ ქვეყნებთან ერთად არის ევროკავშირის გაფართოების პოლიტიკის განუყოფელი ნაწილი და საქართველოსთან მიმართებაში ევროკავშირის გაფართოების პროცესის შეწყვეტაზე საუბარი საფუძველს მოკლებულია. საგულისხმოა, რომ აღნიშნული ანგარიში საკმაოდ პოზიტიურად აფასებს საქართველოს საკანონმდებლო და ინსტიტუციური თავისებადობის ხარისხს ევროკავშირის მოთხოვნებთან. ანგარიში ხაზგასმითაა აღნიშნული, რომ საქართველო თანამშრომლობდა ევროკავშირთან, რათა საქართველოს ტერიტორიის და საქართველოში რეგისტრირებული იურიდიული პირების გამოყენება არ მომხდარიყო ევროკავშირის მიერ რუსეთის მიმართ დაწესებული სანქციებისგან თავის ასარიდებლად. მიუხედავად იმისა, რომ გარკვეულ სფეროებში ანგარიში გვხვდება კრიტიკული შეფასებები, რაც უცხო არ არის ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესისთვის, საერთო მზაობის დონის განსაზღვრელ მაჩვენებლებში საქართველოს უკუსლა არ აქვს. უკვე მიღწეულ პროგრესის და არსებული გამოცდილების გათვალისწინებით საქართველოს ხელისუფლებას აქვს ამბიცია, რომ 2028 წლისთვის ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულებების 90%-ზე მეტი კონდეს შესრულებული. ამით საქართველო ევროკავშირთან დაახლოების უმაღლეს ნიშნულს მიაღწევს და შეიქმნება მტკიცე საფუძველი იმისთვის, რომ 2030 წელს კანდიდატ ქვეყნებს შორის ყველაზე მეტად მზად საქართველო იყოს ევროკავშირში წევრობისთვის.
Sul ცოტახნის წინ გამოქვეყნდა პარლამენტის თავმჯდომარის განცხადება ჟოზეფ ბორელის პოზიციასთან დაკავშირებით, რომელიც მან ცოტახნის წინ გააკეთა 26 ოქტომბრის არჩევნებთან დაკავშირებით. Მე წაგიკითხავთ ამ განცხადებას, რომელიც ჩალვა პაპუაშვილმა გააგრძელა. Დეზინფორმაცია თითქოს ეუთო ოდირმა არჩევნების სიტყვებით თავისუფალი და სამართლიანი უნდა შეაფასოს იმისთვის, რომ ის შემდგარად ჩაითვალოს. Სხვათა შორის ამ დეზინფორმაციას 2020 წელს ოპოზიცია ავრცელებდა, თუმცა ბოლოს მაინც მოუწიათ უარყოფა ეუთო ოდირის სადამკვირვებლო მისიასთან. ჩემი შეხვედრისას ამ მოსალოდნელ დეზინფორმაციაზეც მქონდა საუბარი და მივიღემ კაფიო დასტური, რომ ეს არ არის ტერმინი, რომელსაც ეუთო ოდირი თავის ანგარიში იყენებს. ამიტომ არის, რომ არც ამერიკის შეერთებული შტატების, არც საფრანგეთის, არც პოლონეთის, ბელგიის და თქვენ წარმოიდგინეთ არც მოლდოვის არჩევნები მას თავისუფალ და სამართლიან არჩევნებად არ შეუფასებია. პარლამენტის თავმჯდომარე ასევე აღნიშნავს, რომ ეუთო ოდირს არის თითქმის უნდოდა გასაგებად თქვა, რომ ქართველ ხალხს ყავს არჩეული ხელისუფლება. შეგახსენებთ, რომ ეს განცხადება შალვა პაპუაშვილმა სულ ცოტახნის წინ გავრცელა. მადლობა ქეთი ზანთარაი, ამ გაგვაცნო ევროკომისიის ანგარიში და პოლიტიკური გამოხმაურებები თბილისიდან. საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების პროცესი შეჩერებულია, თუმცა ოპოზიცია ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერებასაც ითხოვს. არის თუ არა ეს საკუთარი მოქალაქეების დასჯა, მათ შორის იმამ მრჩევლის, რომელმაც ხმა მისცა ოპოზიციურ პარტიებს? ხელისუფლება თვლის, რომ უვიზო რეჟიმის გაუქმება მის ოპონენტებს საპროტესტო მუხტის გასაღვივებლად ჭირდებათ, რადგან დროის კარგვის, უმოქმედობისა და მასობრივი პროტესტის არარსებობის გამო ოპოზიცია სააკაშვილის კი აკრიტიკებს. რატომ უნდა გააუქმოს ევროკავშირმა საქართველოს მოქალაქეებს უვიზო მიმ სვლა, მაშინ როდესაც საქართველო ვიზა ლიბერალიზაციის ყველა კრიტერიუმს აკმაყოფილებს? ოპოზიციას საკუთარი კრიტერიუმები აქვს. არჩევნების შედეგებს არ ცნობენ, თუ არჩევნებს აგებენ, ხოლო თუ აგებენ, მაშინ ევროკავშირმა სავიზო რეჟიმი უნდა დაუწესოს საქართველოს მოქალაქეებს. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც პარტიები საკუთარ ინტერესებს ქვეყნის ინტერესებზე მაღლა აყენებენ. იგივე ხდებოდა კანდიდატის სტატუსის მიღების წინ. უსამშობლო აგენტებს რომ უნდათ, ფაქტია, რომ საქართველოს მოქალაქეები დასაჯონ ვიზის მოხსნით, ესეთი სურვილი გაჩნდა, როგორც ჩანს, მე უკანონო მიგრაციის ზრდა, თავშესაფრის მცხოვრელთა რიცხვი, უვიზო მიმოსვლის წესის დარღვევა და ევროკავშირის ქვეყნებში უსაფრთხოების რისკების მატება. ეს ის ოთხი ძირითადი კრიტერიუმია, რის გამოც ევროკავშირმა შესაძლოა ასპირანტ ქვეყანასთან ვიზა ლიბერალიზაციის საკითხს გადახედოს. საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერის თქმით, საქართველო ყველა კომპონენტს სტანდარტების მიხედვით აკმაყოფილებს და შესაბამისად ოპონენტების მხრიდან უვიზო მიმოსვლის გაუქმებაზე საუბარი ადასტურებს, რომ ოპოზიცია არჩევანის გაკეთების გამო საქართველოს მოქალაქეების პირდაპირ დასჯას ითხოვს. რა დავარღვიეთ ევროკავშირის წინაშე, რის გამოც შეიძლება სამართლებრივად ოდნავ მაინც ობიექტურად 1%-იანი საფუძველი რითი შექმნით საქართველოს მოქალაქეს ვერ დააშანტაჟებენ და საქართველოს მოქალაქის ასეთი ბინძური დასჯის საფუძველიც არ არსებობს, იმიტომ რომ არის 4 სამართლებრივი კრიტერიუმი, ერთ-ერთი მაინც უნდა იყოს სახეზე, რომ ასეთი რამე ვინმემ გაბედოს, იფიქროს, არათუ ჩაიდინოს. ის რაც მართველი გუნდისთვის მოქალაქეების დასჯასთან ასოცირდება, დასაშვებია ნაციონალურ მოძრაობასთან, საარჩევნო ალიანსში მყოფ სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერისთვის. გიორგი ვაშაძემ დღეს ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერებისთვის აუცილებელი კრიტერიუმების საკუთარი ვერსიაც გააჟღერა. თქვა, რომ არჩევნები და მისი შედეგი ევროგაერთიანებას მსგავსი რადიკალური ქმედებისკენ უბიძგებს. კრიტერიუმები არის არჩევნები, რუსული კანონი, ანტიდემოკრატიული ნაბიჯები და თუ ამას დგავ, ეს სამწუხაროდ შეიძლება საფუძველი იყოს ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერებას. ვიზა ლიბერალიზაციის შეზღუდვის საჭირო კრიტერიუმებზე დეტალური საუბარი არ სურს კიდევ ერთი ოპოზიციური გაერთიანების ლიდერს. თუმცა ნიკა გვარამია საქართველოს მოქალაქეების წინააღმდეგ სავიზო შეზღუდვების დაწესება არ გაუკვირდება. გვარამია დასაჯობად მიიჩნევს, რომ ევროკავშირმა მსგავსი გადაწყვეტილება შესაძლოა არა დადგენილი წესების, არამედ პოლიტიკური დღის წესრიგიდან გამომდინარე მიიღოს. არაფერს არ ვარაუდობ, ეს არის გადაწყვეტილების საკითხი. ამ გადაწყვეტილებას იღებს ევროკავშირი. თუმცა ნამდვილად არ იქნებოდა გასაკვირი, რომ ვიზა ლიბერალიზაცია იქნება შეჩერებული. ოპონენტების პოზიცია მართველ გუნჩი არ უკვირთ. ამბობენ, რომ ოპოზიცია საპროტესტო მუხტის ასაწევად მზადაა თანამოქალაქეების დასჯასაც კი დათანხმდეს. სახელისუფლებო პარტიიდან დღეს ევროპელ პარტნიორებს საქართველოს მხრიდან ყველა მიმართულებით პროგრესით შეახსენეს. თქვეს, რომ იმ ფონზე, როდესაც ქვეყანა რეფორმებისა და ეკონომიკის განვითარების კუთხით წევრ ქვეყნებს უტოლდება, ვიზა ლიბერალიზაციის გადახედვაზე ფიქრიც კი მიზანმიმართული თავდასხმის ტოლფასია. ამ რეალობისთან გამომდინარე, თუ კი ასეთი რამ მოხდა, ეს ტოლფასია იმისა, რომ საქართველოს მიმართ ხორციელდება
მიზან მიმართული აქცია, რომელიც ტოლფასია საქართველოს მიმართ შეთქმულებისა. Viza liberalizației și cere baze nebismeri manipulațiuri sau bari, aris holodam holodam troba sa cartuelo sa da cartueli halchis, am mav nebluri dezinformații, stilomero, raime sahis, muhtiațion sa zogadoe bași. Mitumete s-o desat sinaudureșim holod odhis, am ar trebui sa puzueli arsebops. Am asta în dacă și rebit. Sa parlamentul arcevnebidean 4 დღე გავიდა. Ოპოზიცია ცესკოს მიერ გამოცხადებულ შედეგებს არ აღიარებს. Კუჩის პროტესტს აანონსებს და ამ მიზეზით არც ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერებას გამორიცხავს. Barieri gadalahes parlamentului sakmao didi shemadgelobit chevidnen, tumtsa mati brzolis tavari strategia isev kuchis aktsiebi, aktsiebi romlebsats ver aorganizeben. Mudmivat ragatsas aanonseben da isev sakutar ofisebshi dakhrul karts miqma tatpiroben dges isini Orbanakat daiqven. Khazaradzis gundi konsultatsiebs Saakashvilis partiastan gadiodat salke tatpirobnen natsionalebi qopil natsionalebtan. Amis miukhedavat 4 opozitsiur partias isev ara aks pasukhi kitkvaze arsebobs tu ara shetakhmebuli samokmedo gegma. 30 octombrie arcevnebidan gavida ukve 4 dghe. Opoziciis liderebi ki dziritadat socialur kselebsa da kamerebis inaktivroben da kabinetebidan moutsodeben khalks kuchashi gasvlisken. Drois gatselusa da umokmedobis gamo opoziciur partiebs Mikhail Saakashvili sakritikebs. Gavtavebeli shekhvedrebi da 2 saatshi dashvili ertad-erti mitingi. Eksprezidenti palatidan itkhovs saerto sakhalkho protests, tumtsa aks tu ara masobrivi da gangrzobiti protestis resursi kartul opoziciias, amaze pasukhi qvelaze kargad tavad opozitsiam. Uțlul mi-samarzet, resm holocal ca uli politico se bimivitne, opoziții urma partie, mașe hodrabi dilidan da iți restum sa schoada sua banakši. Zuraja Parize, Tina Bokučava, Levan Sutskirize, Dahurul Karsmih, Masamok Medo Gegmazem, Šelov Nentumca, Šarašidze, Šuid Nomerši, liderabi sruli Šematken Lobitar Opilan. Meure politicuri banaki Leloigo, Hazaradze, Džaparidzis partia, Stumrabi, Tresm Holot, Naționalul Rimozrau Bidan Halta. Vechiul ștătăcu a fost unul dintre cei mai aricii barauri în relații cu Sahara. Xoala mașobit, zega mașobit, deget cei mai aricii barauri. Vechiul strategiul xedarom, mesaj, mesaj naționali obișnuiți. Să obrob tehat bune previere, arsebob comunicația. Corunda imocmedos, corunda opoziția urma spectrum a sebe. Nerea camuzahile bie, să zică de obașii, rasorule bie, îmi tot ce nu a xedzalem zapri proteste. Opoziționerii lideri bisechva drepsar de strabia Nica Guaramia, romelit spirvali vetridan consultație și activ radmonețile obda. Mașii rodesat colegă bisechva drepsar მართავდნენ სოციალურ ქსელში მან სტატუსი გამოაქვეყნა და მხარდამჭერებს საპროტესტო აქციაზე ქუჩაში გამოსვლისკენ მოუწოდა. ოპოზიციის მოქმედებით უკმაყოფილო და იმედგაცრუებულია მიხეილ სააკაშვილი. პატიმარი ექს-პრეზიდენტი ოპოზიციას იმის გამოსაყვედურობს, რომ პირველი და ერთადერთი დემონსტრაცია 2 საათში დაშალეს და ახლაც დროს მხოლოდ შეხვედრებს უთმობენ. გეგმავთ შეთანხმებით ოპოზიციურ პარტიებთან და ჩვენ არ ვართ ორიენტირებულები იმაზე, რომ გამოვარცხავდოთ. Ქუჩის აქცია, ხალხი გამოვიდეს და მერე დავშალოთ, არაფერი არ შევთავაზოთ და შემდეგი განვითარება ამ პროცესებს არ ქონდეს. Ჩვენი ამოცანაა, მივაღწიოთ შედეგს. Da, ara shevkhnat ragats anakhaoba. Chven gvinda rom mokle pirveladi angarishi rats sheleba srapat daidos sistemul qvela dargvebis shesavlas meti dro dajirdeba, magram gvinda ro daidos rogorc ki es gvekneba amas amis paralelurat aktsiaze aktsiis tarexats vitkvit. Martvel partiashi dartsmunebuli arian rom opozitsias masobrivi demonstratsiis chatarebis resursi ar gaachnia. Kartul otsnebashi amboben rom didi upiratesobi damartskhebuli partiebi archevnebis shedegebs verts kuchashi gamosvlit chetsvlian. Aș vrea să mă uit, resurse, iar arseus. Ce pușul e să-mi dau? Scrasia ta sitro mă uget. Im partii sunt lideri, sunt moțodeba, e scorat vrzanet. Dar scrasia ta sitro mă uget, agup, e roadă zic, sunt martor, partii asta. Cucea o izahis. Ce o erti da o rihmit, civilizăm să-mi caros rom, uitom, uert stebian. Ra civilizăm să-mi caros și mertebele bie seniaria. Erti da o rihmit rom agips. Partea candidatei, ის აღიარებს ხოლმე. 890000 ხმით რომ წააგებ და ქუჩა არის ერთადერთი გამოსავალი. Ნორმალური არ ხარ. Ზოგადად გვარამია და ქუჩა ძალიან უცხოცნებებია ერთმანეთისგან ყველა თვალსაზრისით, დადებით თვალსაზრისით პირველში, ვარყოფით თვალსაზრისით. Რა თქმა უნდა, არ გულისხმობ, ზოგადად ქუჩას რა შეეხება, წარმატებას არჩევნებს და ქუჩაში შეიძლება ზუსტად ერთი და იგივე რესურსი, ეს არის ხალხის ხარდაჭერა. Გვარამიას არ აქვს ხალხის ხარდაჭერა. Mis partia, ce nu uget, 890000 მეტი ხმით.
ქუჩაში რა უნდა გააკეთოს ამ პირობებში, თავადაც შეგძლიათ განსაზღვრეთ. ოპოზიციასთან კონსულტაციების რამდენიმე რაუნდი გამართა პრეზიდენტმაც, თუმცა დღეს ათონელის რეზიდენციის კარი არც ერთი პარტიისთვის არ გაღებულა. Austriis parlamenti საქართველოში ჩატარებული არჩევნების შესახებ სადამკვირვებლო მისიის წევრების შეფასებებს აქვეყნებს. Განცხადებაში ნათქვამია, რომ საპარლამენტო არჩევნებში მართველმა პარტიამ ქართულმა ოცნებამ გაიმარჯვა, რომ მათ ხმების 54% მიიღო, ხოლო ოპოზიციას შედეგების აღიარება არ სურს. Გავრცელებულ ინფორმაციაში ასევე ხაზგასმულია, რომ საქართველოში საპარლამენტო არჩევნებს მრავალი დამოუკიდებელი სადამკვირვებლო მისია აკურდებოდა, რომლებიც 500-ზე მეტი დამკვირვებლით იყო წარმოდგენილი. ეუთოსა და ევროპარლამენტის საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიაში მონაწილეობა ავსტრიის პარლამენტის წევრებმაც მიიღეს. ბუნდესრატის წევრის ჰარალდ ჰიმერის განცხადებით, მის სადამკვირვებლო არეალში არანაირი დარღვევა არ დაფიქსირებულა. კლემენს კოფლერი კი აღნიშნავს, რომ საარჩევნო პროცესი მშვიდ გარემოში წარიმართა და ამომრჩეულმა ხმა ყველანაირი ზეწოლის გარეშე მისცეს. Მე ვერ აღმოვაჩინე ვერც ერთი დარღვევა, რომელიც მიმართული იქნებოდა საარჩევნო პროცესის და მისი ტექნიკური მსვლელობის შესაფერხებლად. Ჩვენ დავაკვირდით, რომ ამომრჩევლებმა ხმა მისცეს ზეწოლის გარეშე. Საარჩევნო კაბინები იყო გამჭვირვალე და კარგად დაცული. Გარემო იყო მშვიდობიანი. Მე ვერ აღმოვაჩინე დაშინების ან ძალადობის ვერც ერთი ნიშანი. Oficialuri ხმის მიცემის პროცედურის დაწყებამდე საარჩევნო დარღვევებსა და ამომრჩეულზე ზეწოლის ფაქტები შეერთებულ შტატებში წინასწარი ხმის მიცემის პროცესის დაწყებიდან რამდენიმე დღეში პორტლენდსა და ვაშინგტონის შტატის ქალაქ ვანკუვერში ასობით ბიულეტენი გაანადგურეს. Პოლიცია ეჭვმიტანილს ეძებს, რომელმაც საარჩევნო ყუთებს ცეცხლი წაუკიდა. Ამერიკული მედიის ინფორმაციით, ბიულეტენების განადგურების ინციდენტები დროშის საეჭვო თემთხვევაში და უსაფრთხოების სამსახურში შესულ შეტყობინებას საბოტაჟის სხვადასხვა მეთოდების გამოყენების შესახებ. Შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნებმა და დარჩენილია 6 დღე. This is the picture that appears to be a Volvo. პორტლენდის პოლიციის ბიურო სპიკერი მაიკ ბენერი საეჭვო ავტომანქანაზე საუბრობს. შავი ან მუქი ფერის Volvo S60 სათვალთვალო კამერამ იმ ადგილზე შენიშნა, სადაც საარჩევნო ყუთს ცეცხლი გაუჩნდა. ორეგონის შტატის საავტომობილო სატრანსპორტო დეპარტამენტის მონაცემებით, შტატში 3828 მსგავსი მარკისა და ფერის მანქანა არის რეგისტრირებული. აქედან 558 აღმოაჩნდა ვალიდური რეგისტრაცია. ახლა პოლიცია იკვლევს, რა კავშირი შეიძლება ჰქონდეს ავტომანქანასთან მის მფლობელს საარჩევნო ყუთებში გაჩენილ ხანძართან. At approximately 3 AM. დაახლოებით დილის 3 საათზე ოფიცრები გამოეხმაურნენ ცნობებს საარჩევნო ყუთში ხანძრის შესახებ. Იმ შენობის გარეთ, რომელშიც ახლა ვართ. Როცა ოფიცრები ადგილზე მივიდნენ, უსაფრთხოების თანამშრომლებმა ცეცხლი ჩააგდეს. ჩვენმა ოფიცრებმა სწრაფად დაადგინეს, რომ საარჩევნო ყუთზე იყო საეჭვო ცეცხლგამჩენი მოწყობილობა და სწორედ მან გამოიწვია ხანძარი. Წინასწარი ხმის მიცემის პროცესის დაწყებიდან რამდენიმე დღეში ამერიკაში ასეულობით ბიულეტენი განადგურდა მას შემდეგ, რაც საარჩევნო ყუთებს ცეცხლი გაუჩნდა. Ერთი შემთხვევა პორტლენდში, მეორე კი ვაშინგტონის შტატის ქალაქ ვანკუვერში მოხდა. საგამოძიებო ორგანოში საუბრობენ საარჩევნო ყუთზე მიმაგრებულ საეჭვო მოწყობილობაზე, რომელიც ბულს უშვებდა და იწვოდა. პოლიცია ამ დრომდე ეძებს ეჭვმიტანილს, რომელიც გამოძიების ცნობით ორივე შემთხვევასთან კავშირშია. გამოძიება ასევე ამ ორ ინციდენტს უკავშირებს თვის დასაწყისში ქალაქ ვანკუვერში მომხდარ მესამე მსგავს შემთხვევასაც. ეს ინციდენტები ბუნებით მსგავსია, შემთხვევების შედეგად არავინ დაშავებულა. Მუშაობთ ჩვენს პარტნიორებთან და ვუზიარებთ ინფორმაციას ჩვენს ფედერალურ ორგანოებს, იმ იმედით, რომ ეს წარმატებით დასრულდება. CNN-ი წერს, რომ საარჩევნო ყუთის დაწვის ინციდენტები დროში დაიმთხვა იმ გაფრთხილებას, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების შიდა უსაფრთხოების სამსახურმა მიიღო. უცხებას აფრთხილებდნენ, რომ სოციალური მედიის ზოგიერთი მომხმარებელი განიხილავდა და ახალისებდა საარჩევნო ყუთების საბოტაჟის სხვადასხვა მეთოდს. მიუთითებდნენ, რომ საარჩევნო ინფრასტრუქტურა მიმზიდველ სამიზნედ რჩება ზოგიერთი ექსტრემისტისთვის, რომლებიც დემოკრატიული პროცესისა და საარჩევნო ოპერაციების ჩაშლას ცდილობენ. არ შეცდეთ, თავდასხმა საარჩევნო ყუთზე არის თავდასხმა ჩვენს დემოკრატიაზე და სრულიად მიუღებელია. როგორიც არ უნდა იყოს ამ ინციდენტის მოტივაცია არ არის გამართლებული ნებისმიერი მცდელობა ამომრჩეველთა უფლებების ჩამორთმებისთვის. იქამდე ვიდრე ორეგონსა და ვაშინგტონში გამოძიება მიმდინარეობს, ხმის მიცემის პროცესში აღმოჩენილ დარღვევებს სოციალური ქსელით ეხმაურება რესპუბლიკური პარტიის პრეზიდენტობის კანდიდატი. დონალდ ტრამპი პენსილვანიის შტატში საარჩევნო ბიულეტენების გამოყენებით თაღლითობის შესაძლო ფაქტებზე მიუთითებს. პენსილვანიის შტატის იორკის ოლქში მიღებული ათასობით პოტენციურად თაღლითური სარეგისტრაციო ფორმა და ელექტრონული ფოსტით მიღებული შეტყობინებები გარე ჯგუფებისგან. ამას ისიც ემატება, რომ ლანკასტერის ოლქში 2600 ყალბი ბიულეტინი აღმოჩნდა, რომელიც ერთი ადამიანის მიერ იყო შევსებული. ეს ნამდვილად ცუდია. რა ხდება პენსილვანიაში? სამართალდამცავმა ორგანოებმა დაუყოვნებლივ უნდა შეასრულონ საკუთარი სამუშაო.
Pennsylvania штатში მომხდარ ინციდენტებზე საუბრობს ამერიკელი ინფლუენსერი როგან ოჰენდლიც. Ის ვიდეოს აქვეყნებს, რომელშიც ჩანს, თუ როგორ აფერხებენ გარკვეული სამსახურების არჩევნო რიგს. ოჰენდლის თქმით, პოლიციელები მხოლოდ იმიტომ აჩერებენ ამომრჩევლების რიგებს, რომ რესპუბლიკელების მხარდამჭერებმა ხმის მიცემა ვერ შეძლო. ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნებამდე ზუსტად 6 დღე დარჩა. 5 ნოემბერს ამერიკელები არჩევანს ყოფილ პრეზიდენტ ტრამპსა და მოქმედ ვიცე-პრეზიდენტ ჰარის შორის გააკეთებენ. Ერთ-ერთი ყველაზე დიდი ჰიდროელექტროსადგური, რომელიც საქართველოში საბჭოთა კავშირის შემდეგ აშენდა, კიდევ ერთი ნაბიჯი ენერგო დამოუკიდებლობისკენ. ხობი 2 ჰესის, რომლის მშენებლობაც 2015 წელს დაიწყო, უკვე ექსპლუატაციაში შესული. ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობისთვის, რომლის გამოც თითქმის 7 კილომეტრის სიგრძის გვირაბი გაიჭრა, 250 მილიონი ლარის ინვესტიციაა განხორციელებული. ჩხოროწყოს მუნიციპალიტეტში აშენებული ახალი ჰესი წლიურად 202 მილიონ კილოვატ-საათ ენერგიას გამოიმუშავებს. Hidroelectrosadgurii sunt șenelobis paralelurat saham țipos țineșe. Să nu este țioj gup energia sa aghebuli konda valdebule ba socialuri proiecte viz gane horselebi narașit sa bolo jamșit itkmis nahevari milioni lari da iharja hobi ori hesidan colțilurat ad globri biugeci ori nahevari milioni lari șeva. Ეს საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორიაში აშენებული ერთ-ერთი ყველაზე დიდი ჰესია. ხობი 2 ჰესის მდებარეობა სამეგრელოს ზემო სვანეთია, კონკრეტულად კი ჩხოროწყოს მუნიციპალიტეტი. ჰესის ინვესტიციის მოცულობა 250 მილიონ ლარზე მეტია. მიმდინარე პროექტისთვის გაიჭრა თითქმის 7 კილომეტრიანი გვირაბი. ჩვენ გვაქვს ასევე ამბიციური გეგმა, ამასე დიდი ხანია უკვე მუშაობა მიმდინარეობს, ყველანაირი საფუძველია შექმნილი იმისათვის, რომ 2028 წელს უკვე 800 მეგავატს გადააჯარბოს დადგმული სიმძლავრის მოცულობამ, ხოლო 2030 წლისთვის უნდა გადააჯარბოს უკვე 10000 მეგავატს. Და ჩვენ გვაქვს ძალიან ამბიციური მიზანი 2030 წლისთვის, გვინდა რომ საქართველოში გამომუშავებამ გადააჯარბოს ელექტროენერგიის მოხმარებას, რაც ნიშნავს უკვე იმას, რომ ჩვენ ელექტროენერგეტიკის თვალსაზრისით ვიქნებით სრულიად თვითგმარი და დამოუკიდებელი ქვეყანა, რაც ნიშნავს, რა თქმა უნდა, ზოგადად სახელმწიფოს უფრო ძლიერ დამოუკიდებლობას ყველა თვალსაზრისით. Და ეს მიზანი აუცილებლად იქნება მიღწეული. Პროექტი ქვეყნის ენერგო დამოუკიდებლობისკენ გადადგმულ ნაბიჯად უკვე შეფასდა. ჰესის სიმძლავრე 54 ნახევარ მეგავატს, ხოლო წლიური გამომუშავება დაახლოებით 202 მილიონ კილოვატ-საათს შეადგენს. პროექტის განხორციელების პერიოდში სადგურის მშენებლობაზე დასაქმებული იყო 300 ადამიანი. ამ დროისთვის კი ჰესზე 50-მდე ადგილობრივი მუშაობს. Ჩვენ შეგვიძლია არა მხოლოდ გავაორმაგო ჩვენი დადგმული სიმძლავრე, არამედ მართლაც 10000 მეგავატამდე დადგმული სიმძლავრე ქონდეს საქართველოში, რაც სრულად უზრუნველყოფს ჩვენი ეკონომიკის სწრაფ განვითარებას, ეკონომიკის ზრდის მაღალ ტემპებს სრულად დაეხმარება და ასევე ჩვენ გვექნება საშუალება, რომ ახალი ანერგოტევადი დარგები განვავითაროთ და ასევე ქონდეს საშუალება ელექტროენერგიის ექსპორტზე გატანის. Ყველაფერი 2015 წელს დაიწყო, მაშინ როცა მშენებლობაზე მემორანდუმი გაფორმდა. პროექტი განახორციელა კომპანიამ ქართული საინვესტიციო ჯგუფი ენერგია და ჰესის მშენებლობის პარალელურად რეგიონში სხვადასხვა სოციალური პროექტებიც განახორციელა. ამისთვის კი 400000 ლარზე მეტი დაიხარჯა. განხორციელებულ პროექტებს შორისაა სხვადასხვა სპორტული კომპლექსი, მდინარის გათევზიანება და ტობა-ვარჩხილისკენ მიმავალი გზის ნაწილის რეაბილიტაცია. დღეს ჩვენ შევძელით და თქვენთან ერთად ექსპლუატაციაში შევიყვანეთ საქართველოში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სადგური, ხობის ჰიდროელექტროსადგური, როგორც აღნიშნეს ბატონმა ლევანმა და ბატონმა პრემიერმა. ეს არის ერთ-ერთი დიდი ჰიდროელექტროსადგური დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში. მისი მძლავრი არის 55 მეგავატამდე. Da, ეს არის დიდი გამარჯვება არამხოლოდ დარგის, არამედ მთელი ქვეყნის. ხობი 2 ჰესიდან ყოველწლიურად ადგილობრივ ბიუჯეტში 2.5 მილიონ ლარზე მეტი შევა. Ტერჯოლაში იუსტიციის სახლის რიგით 123 ფილიალი გაიხსნა, რომელიც ადგილობრივ მოსახლეობას 500-მდე სახის მომსახურებას შესთავაზებს. ახალი ფილიალი სრულად არის მორგებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის, ასევე შენობაში მოწყობილია საქორწინო სივრცეც. ტერჯოლის იუსტიციის სახლში დასაქმებულია 15-მდე ადგილობრივი პირი, აქვეა განთავსებული იუსტიციის სამინისტროს მმართველობის სფეროში მოქმედი სიპების ოფისებიც. ტერჯოლის იუსტიციის სახლის გახსნას დაესწრო პრემიერ-მინისტრი, რომელმაც გახსნის ცერემონიაზე შეგრძნებულებს სიტყვით მიმართა ტერჯოლის ჩათვლით.
მიხედვით. Სული მერეთის რეგიონში 26 იუსტიციის სახლი მოქმედებს, მაღალთიან სოფლებს კი მობილური იუსტიციის სახლი ემსახურება. შინაარიდან, როდესაც ხიდან თერჩოლელები არჩოლებურ გარემოში იღებენ სახელმწიფო მომსახურებას. აღჭურულია ეს სახლი, იუსტიციის სახლი, რა თქმა უნდა, თანამედროვე ტექნიკით, შეზღუდული შესაძლებლობის პირთათვის არის ადაპტირებული იუსტიციის სახლის ახალი შენობა. თერჯოლის ფილიალი ამ რეგიონში, მერეთის მხარეში არის 26-ე და ქვეყნის მასშტაბით არის უკვე 123-ე იუსტიციის სახლი. ასევე აღსანიშნავია, რომ პენიტენციურ დაწესებულებებში ფუნქციონირებს 6 იუსტიციის სახლი, რომელიც წლის ბოლომდე დაგეგმილია დამატებით 10 იუსტიციის სახლის მშენებლობა, 10 იუსტიციის სახლის გახსნა და ამით უკვე მთელი ქვეყანა იქნება დაფარული იუსტიციის სახლის მომსახურებით. 10-ჯერ მეტი იუსტიციის სახლი გაიხსნა ამ 12 წლის განმავლობაში და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, არის საერთო დამოკიდებულების გამოხატულება, რომელიც აქვს ხელისუფლებას ადამიანის მიმართ, საკუთარი მოქალაქეების მიმართ და საკუთარი ქვეყნის მიმართ. გავხსენით უკვე 123 იუსტიციის სახლი, რაც არის იმის ნათელი და სტორი, რომ ქვეყანა განაგძობს სვლას წარმატებისკენ და აქვე ისიც უნდა გამცნოთ, რომ ევროპის მასშტაბით პროექტი სახელწოდებით ციფრული უნივერსიტეტი არის მესამე ადგილზე ყველაზე ინოვაციურ პროექტებს შორის. იუსტიციის სამინისტრო ძალიან აქტიურად თანამშრომლობს თავდაცვის სამინისტროსთან და თავდაცვის სამინისტროს სერვისებით, მათ შორის რეკრუტირების ცენტრიც, როგორც მოგეხსენებათ, არის იუსტიციის სახლებში და თერჯოლაც, რა თქმა უნდა, არ იქნება გამონაკლისი. ქვეყანა მოახერხა, მისმა ხელისუფლება მოახერხა, რომ ჰქონდა ეკონომიკური ზრდა, რომელიც თავის მხრივ შემდეგ აისახება ამ ობიექტების სიმრავლეში და აისახება იმაში, რომ ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ კიდევ მეტი ობიექტი, მეტი ინფრასტრუქტურული პროექტი. იუსტიციის სამინისტრომ შეძლო, რომ მართლაც წარმოუდგენელია, რომ 10-ჯერ მეტი იუსტიციის სახლი ამ კონკრეტულ შემთხვევაში აეშენებინა, ვიდრე წინა პერიოდის განმავლობაში 2012 წლამდე. 10-ჯერ მეტი მართლაც, რომ ტრაბახობდნენ 12 იუსტიციის სახლის. ჩვენ და იუსტიციის სამინისტრომ შეძლო და შეძელით, რომ 10-ჯერ მეტი იუსტიციის სახლი გაგვეხსნა და რეალური სერვისები მიგვეწოდებინა ადამიანებისათვის. 500-ზე მეტი სერვისი, რომელიც იუსტიციის სამინისტროს და იუსტიციის სახლებს აქვს, ეს არის მოქალაქეების კომფორტზე გათვლილი. ჩვენ უნდა ვისურვოთ, რომ ამ იუსტიციის სახლში, ისევე როგორც საქართველოს ყველა იუსტიციის სახლში, ბევრი დაბადების მოწმობა, ბევრი ქორწინების მოწმობა, ბევრი პოზიტიური ამბების ამსახველი, დოკუმენტალურად იურიდიულად ამსახველი დოკუმენტები შედგეს, გაიცეს ეს მომსახურება მოქალაქეებზე და ვისურვოთ ყველა ქართველს, ყველა თერჯოლეს ამ კონკრეტულ შემთხვევაში, რომ ბევრჯერ ესარგებლოთ ასეთი სერვისებით და ჩვენ ყველამ ვიამაყოთ ასეთი ობიექტების გახსნით და შემდეგ მისი ფუნქციონირებით. ვალენსია და ანდალუზია სტიქიური უბედურების ზონადაა გამოცხადებული. დახურულია აეროპორტები, რკინიგზა, ავტოსადგურები და სკოლები. ორივე რეგიონში საფრთხის წითელი დონეა გამოცხადებული. ესპანეთის სამხრეთ-აღმოსავლეთ რეგიონებში გადაუღებელი წვიმისა და სეტყვისაგან გამოწვეულ წყალდიდობას უკვე ემსხვერპლა 72 ადამიანი. მაშველები ეძებენ უგზო-უკვლოდ დაკარგულებსაც. ხელისუფლება მოქალაქეებს სახლებში დარჩენისკენ მოუწოდებს. სამაშველო ოპერაციაში ჩართული ავიაცია და ათასობით ჯარისკაცი ერთულად მისადგომრე რაიონებში კი სპეციალური სამსახურები მოქალაქეების აღმოსაჩენად დრონებს იყენებენ. ესპანეთში მოხდარი სტიქიური უბედურების გამო, რომელსაც ათობით ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა, ევროკავშირმა სამოქალაქო თავდაცვის პროტოკოლი ამოქმედა, რაც იმას გულისხმობს, რომ გაერთიანების ყველა წევრი ვალდებულია ქვეყანაში სამაშველო ჯგუფები გაუშვას. ესპანეთის სტიქიური უბედურების ზონა ქვეყნის სამხრეთ და აღმოსავლეთ რეგიონებში წყალდიდობამ ბოლო მონაცემებით 72 ადამიანი იმსხვერპლა. 1000-მდე მაშველი ვალენსიასა და მალაგაში დატბორილი სახლებიდან მოსახლეობის გამოყვანას ცდილობს. ხედავდი, როგორ იძირებოდა ყველაფერი. წყალმა მანქანები წაიღო. ჩვენი მეზობლების სახლები განადგურებულია. გასულღამეს არ მიძინია. დიდი წვიმა იყო. წყლის დონე მატება დაიწყო. ვარცხობმა ჩემი ეზო ზღობე მოარღვია და ეზოში შემოვიდა. ახლა როგორმე ეს ტალახი ეზოდან უნდა გავიტანო. ვალენსიას რეგიონში 155,000 ოჯახს ელექტროენერგია არ მიეწოდება. შეჩერებულია სასწავლო პროცესი, შეფერხებულია სარკინიგზო და საჰაერო მიმოსვლა. პრემიერ-მინისტრმა პედრო სანჩესმა ყველა შესაბამის უწყება საგანგებო ვითარებაში მოქმედებისთვის ყველა შესაბამისი ბრძანება მისცა. ჩვენს ქვეყანას 10 წლეულის განმავლობაში უმსხვილესი შტორმი დაატყდა თავს. ათეულობით მუნიციპალიტეტია დატბორილი.
Magistralul გზებზე გადაადგილება შეუძლებელია. Ხიდები წყალმაც აიღო. Პირადად მე და ესპანეთის საზოგადოება სოლიდარობას გამოვთქვავთ ამ ტრაგედიაში გარდაცვლილების ოჯახების წევრების მიმართ. Მოგმართავთ, იყავით ყურადღებით, სტიქია ისევ გვიტევს. Toda nuestra solidaridad. Mukhtari tragedii izgamo, espanel kolegas mkhardaçera gamoutsxada sakartvelos premier-ministrma. Ghmat damtsukhrebuli var gamanadgurebeli tsqaldidobis gamo, romelmats espanetshi adamianebis tragikuli dagupva gamoitsvia. Chveni fikrebi gardatsvlilebis ojakhis tsevrebtan da dazaralebulebtan aris. Srum mkhardaçeras utsxadeb espanetis premier-ministrs Pedro Sanchez. Sakartvelos solidarobas utsxadebs espanets amrtul momentshi, tsers Irakli Kobakhidze socialur kselshi. Socialuri kselit gamoekhmaura Valencia Tragedia Salome Zurabishvili da espanel khalks samzimari gamoutskhada. Espanets stikhiastan brzolashi mkhardaçera aghutkva Evrokavshirma. Ukve amokmedebulia samokhalako tavdatsvis protokolits. Ის რასაც ხედავთ გამანადგურებელია სოფლები მთლიანად აშლამით დაფარული ხალხი შველას ითხოვს ათასობით ადამიანი იძულებით გადაადგილებულად იქცა ჩვენი ფიქრები დაზარალებულებისკენაა მიმართული თანავ უგრძნობთ გარდაცვლილთა ოჯახის წევრებსა და მეგობრებს ვფიქრობთ მაშველებზე რომლებიც თავგანწირვით იბრძვიან ევროპა მზადაა დასახმარებლად გავააქტიურეთ სატელიტური სისტემები კოპერნიკუსი მაშველებს ოპერაციის კოორდინირებაში დაეხმარება Hidrometeorologebis monatsemebit Valensias regionshi ert dgheshi mteli tslis odenobis naleki movida. Specialistebis stikhiur ubedurebas klimatis tsvlilebit gamotsveul okeanis tslis tbobas ukavshireben.